ქვემს მანელს ძალიან დიდი მადლობა მოწვევისა და დაინტერესებისთვის. თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფართო აუდიტორია, რომელსაც შეგვიძლია მივაწოდოთ ინფორმაცია ნებისმიერი ჩვენი აქტივობის შესახებ. Tbilisi მერის მუზეუმების გაერთიანება სულ ცოტა ხნისაა, უკვე მართალია 3 წელია, მაგრამ ინსტიტუციური ფორმისთვის ეს არ არის ბევრი. მემორიალური სახლ-მუზეუმები შედის ძირითადად თბილისის მუზეუმების გაერთიანების შემადგენლობაში და მათ შორის თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება გარდა მემორიალური სივრცეების დაცვისა ან ამ ადამიანების სახელების პოპულარიზებისა არის სამეცნიერო კონტექსტი, რომელიც მეოცე საუკუნეს ეხება. და ზუსტადაც ის ადამიანები, რომელ სახელსაც ატარებენ სახლ-მუზეუმები, მნიშვნელოვანი იყო იმ ეპოქალურ კონტექსტში განხილვა სოციალურ-კულტურულ პერიოდში, რომელშიც წარმოადგენენ მე-19 და მე-20 საუკუნე. შესაბამისად, როდესაც გაჩნდა იდეა, რომ სამეცნიერო მიმართულება უნდა გავაძლიეროთ, ეს არ გულისხმობდა არანაირად მხოლოდ და მხოლოდ წიგნების წერას ან მხოლოდ სტატიების შექმნას და უკვე იანვრიდან ჩვენ დავიწყეთ ერთი თავიდან ფიქრობდით, რომ ეს არ იქნებოდა იმ მასშტაბის, მხოლოდ ინტერესის გამო და მხოლოდ გაბედულების გამო და მე მოვყვები რას ეხებოდა ეს გაბედულება ზუსტადაც. ჩვენ დავიწყეთ საჯარო შეხვედრების ციკლი ორ მუზეუმში, ეს არის ვახტანგ ჯაბუკიანის მემორიალური სახლ-მუზეუმი და ზაქარია ფალიაშვილის მემორიალური სახლ-მუზეუმი, სადაც შევთანხმდით, რომ ყოველი თვის სამშაბათს, ყოველი კვირის სამშაბათს და არასკევს გვექნებოდა საჯარო შეხვედრების ციკლი სხვადასხვა დაინტერესებული პროფესიული წრეებისთვის, სადაც პროფესიული ნიშნით გამორჩეული ადამიანები ისაუბრებდნენ ეპოქალურ კონტექსტზე და ეპოქალურ სინამდვილეებზე, რომელიც მე-20 საუკუნეს ახლდა. და ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობდა ეს შეხვედრები და ძალიან ბევრი ისეთი თემა წამოვიდა, რომელზეც ძალიან ფრთხილად ლაპარაკობს ჯერ კიდევ უფროსი თაობა. ეს იყო 36-37 წლები, ეს იყო 1937 წლის ხელოვნების დეკადა. ეს იყო ქართული სახელმწიფო და საბჭოთა უშიშროება და ქართული კულტურა და ასე შემდეგ. გაზაფხულიდან უკვე ჩვენ დავიწყეთ ფიქრი, რომ იმდენად დიდი ინტერესი იყო დაინტერესა ფართო აუდიტორიის და მსმენელებისაც, რომ და იმდენად დიდი იყო თემები და იმდენად ბევრი საინტერესო თემა წამოვიდა, გაზაფხულზე ჩვენ უკვე დავიწყეთ კონფერენციის მზადება, რომელიც დღეს გაიხსნა ძალიან საინტერესო მოხსენებებით და ჩვენ გვაქვს უკვე აკადემიური გამოცემა ამ კონფერენციის თეზისების და დაიბეჭდება ასევე სრული მოხსენებებით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ერთის მხრივ ეს დებატების კონფერენციის პირველი ეტაპი და ასევე დღევანდელი კონფერენციის პირველი დღე რო შევაჯამა, შეიძლება ითქვას, რომ ისეთი თემები წამოვიდა წინ, რომელიც რა თქმა უნდა ამ ადამიანებს ბევრი წლის ნაკლავი აქვს, მოხსენებლებს გულისხმობდა მონაწილეობა სამეცნიერო კულტურაში, მომუშავე სამეცნიერო ნაწილს, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ზუსტად მთელი მე-20 საუკუნის გააზრება, არა მარტო ქართული კონტექსტიდან გამომდინარე, არამედ იმ გეოგრაფიული არეალიდან გამომდინარე, რომელსაც დიდი საბჭოთა სივრცე ერქვა და მათ შორის მსოფლიო კონტექსტების გათვალისწინება, რომელიც ძალიან აქტიურად იყო როგორც ლიტერატურაში, ისე თეატრალურ სივრცეში და არა მარტო არქიტექტურაში და ძალიან საინტერესო იყო უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ჩვენ კონფერენციაში მონაწილეობდნენ სრულიად ახალგაზრდა მაგისტრანტებიც და დოქტორანტებიც, რომელიც ასევე კიდევ უფრო თამამად და კიდევ უფრო გაბედულად ყვებიან და კიდევ უფრო მეტად გადააფასეს ის რეალობა, სადაც არ არის მხოლოდ კრიტიკა და არ არის მხოლოდ შეფასება, არამედ არის წინამძღოლის მიზეზები, რომელიც ქვეყნის ისტორიის ან სახელმწიფოს ისტორია კულტურის გარეშეც არ არსებობს და შესაბამისად შეუძლებელია ამის გააზრების გარეშე ჩვენ კონდეს თუნდაც კულტურის პოლიტიკაში მომავალი, თუნდაც საგანმანათლებლო სივრცეში მომავალი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თქვენ საუბრობთ, რომ ანუ ახალი თაობა, ის ადამიანები ალბათ კიდევ ერთხელ მონაწილეობენ ამ კონფერენციაში, ვინც მანამდე როგორც თქვენ ზანეთ ყოველკვირეულ თუ ყოველთვიურ შეხვედრების პარალელში საჯარო ლექციებს მართავდნენ და ეს ქართული სინამდვილე, ასე ვთქვათ, და ამ ყველაფერში ხო არ ყოფილა მცდელობა, ხო არ გვაქვს ისეთი მდგომარეობა, როდესაც არის ჩართულობა უცხოელებისა იმ ჭრილში, რომ კომუნიკაცია
კულტურის ქართული წარმომადგენლებისა მე-20 საუკუნეში მაგალითად. რა თქმა უნდა, სხვანაირად შეუძლებელია, ზუსტადაც თუნდაც ის სახელები გვაძლევს ამის საშუალებას, მაგრამ ვახტანგ ჭაბუკიანის შემოქმედება მსოფლიო კონტექსტის გარეშე შეუძლებელია. ჩვენ ვიცით, რომ 1936 წელს ჭაბუკიანი თავის დასთან ერთად გასტროლებით იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში. 29 36 წელს. და ეს პერიოდია, როდესაც აქ კი ამიტომ შეუძლებელია იმ ეპოქის გააზრება, თუ არ გავითვალისწინებთ რა იყო თუნდაც საბჭოეთისთვის კულტურა და როგორი სამკაულის პროპაგანდა ჰქონდა, როგორი თუნდაც მისი პოლიტიკური ხედვიდან გამომდინარე, როგორი იყენებდა ის კულტურას თავის სავიზიტო ბარათად. ქვეყნის გარეთ, რა თქმა უნდა, იქ იყო ძალიან დიდი მცდელობები, ძალიან დიდი სიფრთხილეები, ძალიან ფრთხილად შერჩეული ადამიანები, ვინმე არ დარჩენილიყო ვინმე. ამ ფრთხილად შერჩეულ ადამიანებში კიდე სპეც ადამიანების ჩანერგვა. რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი სითამამე, ძალიან უცფელად გეტყვით, რომ ეს არ იყოს ითამამე, ეს არის ის საკითხები, რომელზეც უნდა ვილაპარაკოთ. და უნდა ვილაპარაკოთ ძალიან ბევრი. არამარტო იმიტომ, რომ იყო ცუდი და არამარტო იმიტომ, რომ იყო კარგი, არამედ ეს არის ჩვენი ისტორია. მაგრამ ის რომ გამოვიტანოთ ეროვნული დარბაზი, მაგალითად, ის ითამამე დაჭირდათ სხვადასხვა ტიპის ადამიანებს იმ მცირე აუდიტორიო სივრცეებში, როგორც არის მემორიალური მუზეუმები, სადაც კითხვა-პასუხის რეჟიმში იწყებოდა ხოლმე, მაინც რატომ? და აი მაინც რატომ? და აი მაინც რატომ და რა იყო მიზეზი, რომ დახვრიტეს ევგენი მიქელაძე? და ძალიან გვიჭირს ხოლმე ჩვენ იმ ავტორიტეტებზე საუბარი, რომელიც ირგვლივ იყვნენ ამ ადამიანების ირგვლივ, ხო? თუმცა ეს ქმნიდა იმ ეპოქას, ეს ქმნიდა იმ ძლიერ და სუსტ მხარეებს, სადაც იქნებოდა მსგავსი ტიპის ხელოვნება და ეს ადამიანებიც მარტოები არ იყვნენ იმ ბრძოლაში, რომელიცაც როგორც ქმნადობის პროცესი ერქვა, ისე საბჭოთა მანქანა ერქვა. და ძალიან საინტერესოდ წამოვიდა ჩვენ საკონფერენციო განაცხადები, როცა დავაგზავნეთ სხვადასხვა ჩვენს სივრცეში, მათ შორის სამეცნიერო კორპუსში უცხოეთში, ძალიან ბევრი ადამიანის დაინტერესება წამოვიდა და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვიწრო იყო ქართული კულტურა და მე-20 საუკუნე და ეს არ იყო მხოლოდ მე-20 საუკუნის კულტურაზე საუბარი. ამიტომ ძალიან საინტერესო იყო, რომ ჩვენ ყავს არაერთი უცხოელი მოხსენება მივიღეთ, მათ შორის სამწუხაროდ სექტემბერი-ოქტომბრის საფესტივალო პერიოდია, როგორც საქართველოში, ისე ყველა ძალიან ბევრ ქვეყანაში, ამიტომ არჩევანის რამდენიმე კოლეგას არჩევანის გაკეთება მოუწია და ასევე ჩვენ რამდენიმე კოლეგას მოუწია არჩევანის გაკეთება, წასულიყო თუ არა ევროპაში კონფერენციით, თუ დარჩენილიყო აქ. ამიტომ საკომუნიკაციო ურთიერთობები, ინფორმაციის გაცვლა სხვადასხვა ენაზე და ზუსტადაც ჩვენი კრებული არის ქართულ და ინგლისურ ენებზე, ზუსტადაც იმიტომაც, რომ ცოტა ფართოდ უნდა გავიდეს ის სათქმელები და ის მთავარი აქცენტები, რომელიც ქართული კულტურის სრულად სხვა კუთხიდან დანახვაში მოგვეხმარება. ეს არ არის შეუძლებელია, რომ ერთი ეპოქა, რომელიც 100 წელს მოიცავს, ერთი კონფერენციით შეაჯამო და საერთოდ ერთი ადამიანის ცხოვრება იყოს. შეიძლება გვაქვს რაღაც კომპონენტური. რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც სხვა ჭრილით ვიწყებთ ამაზე საუბარს, ეგ უკვე აუცილებლად გაჩნდება ახალ-ახალი ეტაპები და მე დარწმუნებულია, რომ მომავალ წელს გვექნება სრულიად სხვა შედეგი. ეს არის პირველი მცდელობა, პირველი კონფერენცია, როდესაც არ არის მხოლოდ თემატური და არის ძალიან გაშლილი მე-20 საუკუნე ქართული კულტურა. ჩვენ ნელ გადაცემის პირველი ნაწილის დასასრულს უახლოვდებით და იქნებ დაინტერესებულ ადამიანებს განუმარტოთ, სად მიმდინარეობს კონფერენცია, რა პერიოდამდე გაგრძელდება და იმავე ლოკაციაზე იქნება თუ ადგილ შეიცვლის იგივე კონფერენცია. ჩვენი კონფერენციის მეორე დასკვნითი დღე არის ხვალ. ეს არის ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ორგანიზაციის სივრცე, ნაცალადევის მულტიმედიური ორგანიზაციის მედიათეკის შენობაში იქნება 10 საათიდან 5 საათამდე არის
რეგლამენტით გათვალისწინებული მოხსენებები, თუმცა იმდენად საინტერესოა თემები, რომ გაწერილ დროში ვერ ვეტევით და დღეს ძალიან გვიან დავამთავრეთ. ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია მოვიდეს, აბსოლუტურად ღია და აბსოლუტურად საჯაროა ჩვენი საკონფერენციო მიღება და მოსმენა. გასაგებია. რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და რამდენიც მოახერხებთ ცოტა უფრო ვრცლად ვისაუბროთ იმ თემებზე, რამაც განსაკუთრებული ყურადღება გამოიწვია თუნდაც კონფერენციის პირველ დღეს. საღამოს აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე. 22 სექტემბრის ჩათვლით მხოლოდ სუფთა სახლის ფრესკოსა და გუდულის მაღაზიათა ქსელში მიიღე ფასდაკლება. არიელი 3 კილოგრამი 11 ლარი და 85 თეთრი. ტაიდი 1 კილო და 350 გრამი 5 ლარი და 65 თეთრი. ქსიოსი თმის შამპური 6 ლარი და 60 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. ყველა ოჯახს თავისი რიტმი აქვს, ისევე როგორც დღესას. ცხოვრების 8 წელს აბაზანაში ანა. აქედან 3 შხაბისონში, 5 წელს ჭამაში, 1 წელს საჭმლის მომზადებაში, 26 წელი ქსიოსს. მაგალითად, შენ რადიოს მოსმენაში საშუალო 2 წელს ატარებ. კიდევ ერთობი, დირი, იცი. ცხოვრების უმეტეს ნაწილს სახლში ატარებ. გაატარე ის განსაკუთრებული. მწვანე ქალაქებისზე. მიიღეთ PSP-ში საჩუქრები და ფასდაკლებები ბავშთა კვების პროდუქციაზე. მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 4-ს, ჰენსის ოცხობილას 2 კოლოფის შეძენისას მიიღეთ კიდევ 2 კოლოფი საჩუქრად. 1 უდრის 4-ს, ბებიის და მალუტკას სრულ ასორტიმენტზე 1 პროდუქტის შეძენისას მეორე მიიღეთ საჩუქრად. ნუტრილონ 3 და 4-ის 2 კილის შეძენისას საჩუქრად მიიღეთ ნუკის შუშის ბოთლი. ჰუმანას ბძიანი დესერტები, ბელაქტის ფაფები და სემპერის გარკვეული პროდუქტები შეეძინეთ 30%-იანი ფასდაკლებით. ჰუმანას ფაფებზე, პიურეებსა და სპეცკვებაზე, ლიპეს ორცხობილაზე მიიღეთ 20%-იანი ფასდაკლება. ჰენსის გარკვეული პროდუქცია შეეძინეთ 25%-იანი ფასდაკლებით. PSP. ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისათვის. ფადე კრისტალბეთზე კვადრო რეიტინგის უფასო ბილეთი ყოველ დღე. შეასრულე მისიები და მოხდი ყოველდღიურ, ყოველკვირეულ და ეტაპის რეიტინგებში. მოიგე 2 BMW X5-დან 1.1 და წილის 300,000 ლარიდან. კრისტალბეთ, მუდამ ნომერი პირველი. ახალი ნათების და ფორუმის ფილიალები ახლა უკვე East Point-შიც გელით. შეერჩიე ავეჯი, განათება, აქსესუარები ერთ სივრცეში. მიიღე საუკეთესო ფასები უახლეს კოლექციებზე. მოაწყო გემოვნებიანი სივრცე მარტივად. დაამსხვრიე მითი, რომ ყველაფერი კარგი, ძვირია. East Point-ის სავაჭრო ცენტრის ქვედა ავტოსადგომზე. ფორუმი, ახალი ნათება. გაგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს ფოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევრო. საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 ევრო. საქართველოს ფოსტა ემიგრანტებისთვის. ზაფხული გრძელდება სოკართან ერთად. პირველიდან 14 სექტემბრის ჩათვლით შეიძინე 20 ლიტრი ნანო ევროდიზელიან ნანო პრემიუმი და ავტომობილიდან გადმოუსვლელად დასაჩუქრდი გამაგრილებელი წვენიდან ცივი ჩაით. სოკარი მართე ენერგია. თუ გაწუხებთ ნევროზული ხასიათის ტკივილი გულის არეში, აჩქარებული გულის სემა, სტრესი, ნერვული დაძაბულობა, სპაზმი, ჩაძინების გაძნელება, კორსიზის ტაბლეტებს გააჩნია დამამშვიდებელი მოქმედება. კორსიზი გაგიადვილებთ ჩაძინებას, მოგიხსნით სპაზმს. კორსიზის ტაბლეტები დაუბრუნებს თქვენს გულს სიმშვიდეს. გამოყენებისას გაეცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგიური მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-133-133. ლიდერკარდი, ლიდერბეთისგან. აიღე ლიდერკარდი მარტივად მთელი საქართველოს მასშტაბით და გაანაღდე თანხა საქართველოს და TBC ბანკის ბანკომატებიდან საკომისიოს გარეშე. ან გადაიხადე ბარათით და დაზოგე მეტი. ლიდერკარდის მფლობელები მიიღებენ 4%-იან ფასდაკლებას ვისოლში, 5%-იან ფასდაკლებას პარიზ სუპერმარკეტების ქსელში, ასევე 20%-ამდე ფასდაკლებას რესტორნებსა და ავტოსამრეცხაოებზე. აიღე ლიდერკარდი, სახლიდან გაუსვლელად. ლიდერკარდი, მართე შენი დაცული ბარათი. 233-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე ტვინგი რეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. საღამოს აქტუალური თემა. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში თბილისის დროით, გახლავთ 20 საათი 31 წუთი
და ჩვენ რადიომედი სტუდიაში მასპინძლობთ ნინო სანადირაძეს, რომელიც თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი გახლავთ და მასთან ერთად საუბრობთ ამ გაერთიანების ეგიდით მიმდინარე კონფერენციაზე სახელწოდებით ქართული კულტურა საქართველო და მე-20 საუკუნე. ეს არის კრებული, რომელიც თქვენ მოიტანეთ და აქ ასე ვთქვათ ჩამოთვლილია როგორც წოდების თემები, რაზეც არის აქცენტი გაკეთებული ამ კონფერენციის ფარგლებში. ეს არის ეს იყო უბრალოდ პირველი გახსნითი დღე და ხვალ არის მეორე დასკვნითი სამუშაო დღე. ჩვენ ახლა ყველა თემას რა თქმა უნდა ვერ ჩამოვთვლით, მაგრამ დღევანდელი თემებიდან რამ გამოიწვია თქვენი დაკვირვებით და შეფასებით განსაკუთრებული ინტერესი ან მოულოდნელი ინტერესი საზოგადოების მხრიდან თუნდაც თქვენთვის? ეცით რა, ყველა თემა იყო ძალიან საინტერესო, ძალიან ძნელი იქნება გამოიყოს რომელიმე, მაგრამ ჩემთვის პირადად ჩემთვის არ იყო პირველი კონფერენცია, იმიტომ რომ სამეცნიერო მიმართულებას სხვა ბევრი წელია სხვადასხვა კონფერენციას ვესწრები და მონაწილეობ აკადემიური მიმართულებიდან გამომდინარე, თუმცა ეს იყო აღსანიშნავი, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო ის, რომ თემები იყო იმდენად მრავალფეროვანი და ეს არ იყო მხოლოდ ერთი მიმართულებით, დღევანდელი მონაწილეები და სტუმრები ერთმანეთს უსმენდნენ და იყო ესეთი დიდი და ჩართული დისკუსია. და ისედაც იყო გადანაწილებული, რომ ერთი თემიდან გამომდინარეობდა ხოლმე მეორე თემა. საბოლოოდ დღევანდელმა დღემ მოიცვა ყველაზე ესეთი ძნელი პერიოდი კვლევითი პროცესისთვის, როდესაც მასალაც თითქმის არ არსებობს. ეს არის 20-იანი წლებიდან 50-იან წლებამდე. რა თქმა უნდა, სხვა პერიოდებიც იყო განხილული 60-იანი, 70-იანი და სულ რაღაც გუშინდელი პერიოდიც, აი, უკვე 21-ე საუკუნე. კი, 90-იანები და 21 საუკუნის პირველი 10 წლეულიც, ანუ რადგან ქართულ კულტურას, ამიტომ იქიდან მოდის ეს ყველაფერი. და მათ შორის მე-19-დან მოყოლებული რამდენიმე შტრიხი. მაგრამ ყველაზე საინტერესო და ახალი მსმენელისთვის იყო ზუსტად ეს 27-დან 40-იან წლებამდე, ეს ზუსტად ის ყველაზე წითელი და ყველაზე აქტიური ცხელი პერიოდი, როდესაც ძალიან ძაფრად შეეხო ქართულ კულტურას, კულტურის ნებისმიერ მიმართულებას 36-37 წელი. არამხოლოდ და ამიტომაც ალბათ კულტურამ ეს იგრძნო განსაკუთრებულად, იმიტომ რომ როგორც წესი ქვეყნის კულტურა არის ყველაზე ტკივნეული წერტილი და ის სივრცე, რომელიც მერე ირეკლავს ამ ყველაფერს თავის ხელოვნებაში. მე არ გულისხმობ მხოლოდ ადამიანებს, რომლებიც 36-37, ანუ მხოლოდ იმ კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც 36-37 წლებს შეეწირნენ და არა მარტო 36-37 წლებს, მხოლოდ სახელებს, რა თქმა უნდა, მე გულისხმობ იმ შედეგებს, რომელიც სხვა გადარჩენილი ადამიანებისთვისაც დადგა. ვიღაცა შეიძლება დახურეს და იქ დასრულდა მისი ფიზიკური არსებობა, მაგრამ მისი შემოქმედება დარჩა, ვიღაცა შეიძლება არ დახურეს ეს და ცოცხალი დარჩა, მაგრამ ვერც მისი შემოქმედება განვითარდა, ვერც და თვითონაც ჩვენ ბოლო რამდენიმე წელია, ბოლო 10-12 წელია, ბოლო 15 წელია დაიწყეს და დაიწყეთ სხვადასხვა ორგანიზაციებმა, სხვადასხვა ფონდებმა შეუძლებელია ჩამოითვალოს რომელიმე მათგან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქტიური კომპონენტი და პროექტი გამოფენა იყო ჩართული, სულ ცოტა ხანია ფართო საზოგადოებამ გაიცნო პეტრე ოცხელი. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი შედეგი იყო ამდენ ხნიანი. ამიტომ ესეთი სახელი ძალიან ბევრია, მართალია შეიძლება ეს არ იყოს ოცხელის მასშტაბის, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო მაგალითია ამ თვალსაზრისით. ბატონო, თქვენ ძანეთ რომ თემის კონკრეტული თემის გამოყოფაც გიჭირთ, ყველა თემა იყო აქტუალური, საინტერესო. თვითონ ფოკუს ჯგუფი, რომელიც იქ იმყოფება საზოგადოების ნაწილი, დარწმუნებული ვარ, მაინც მეტი წელი არის სპეციალისტები, რომლებიც ასე თუ ისე ინტერესდებიან ან სწავლობენ ან განსაკუთრებული ინტერესის საგანს წარმოადგენს მათთვის ამა თუ იმ მიზეზით კულტურის სწორედ ეს პერიოდი, რომელზეც საუბრობენ ამ კონფერენციაზე. მაგრამ საინტერესოა მეორე საზოგადოების, რომელიც არც მეცნიერია, არც პროფესიული თვალსაზრისით ეს არ აინტერესებს, რიგითი მოქალაქეების ჩართულობა, დაინტერესება თუ არის და ზოგადად ამ კონფერენციას თუ აქვს ის მიზანი, რომ ამ
მიმართულებით დაუინტერესებელი ადამიანების დაინტერესება მოახერხოს. აა. თუ უფრო სამეცნიერო ჭირი. შემიძლია ვთქვა, რომ არა მარტო ამ კონფერენციას აქვს მიზანი, არამედ როდესაც თბილისის მერია თბილისის მუზეუმების გაერთიანება დაარსა, ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგია იყო საგანმანათლებლო კომპონენტის გაძლიერება და მუზეუმების ფერიცვალება, ასე რომ ვთქვათ ძალიან ხატოვნად რომ გამოგვივიდეს და რატო არა მუზეუმების გადაკეთება, როგორც ძალიან ხშირად ისმის ხოლმე, არა მუზეუმების მარკეტინგულ ჭრილში ჩართვა, არამედ ზუსტად იმ კონტექსტის შეცვლა და იმ ახლებური შესაძლებლობები და დანახვა, რომელიც ერთდროულად მოიცავს კულტურული მემკვიდრეობისა და მემორიალობის დაცვას და ახალი მიმართულების შეძენას, რაც საგანმანათლებლო მიმართულება. ამიტომ ჩვენ ძალიან ბევრი სხვადასხვა მცირე აქტივობა გვაქვს დაწყებული, როგორიც არის შეხვედრების ციკლი, როგორიც არის საჯარო ლექციების ციკლი, როგორიც არის თანამედროვე მუსიკის შესახებ ლექციები ფალიაშვილის მუზეუმში და ეს მუზეუმები გახდა ისეთი სივრცეები, რომელიც ნებისმიერი დაინტერესებული და ნებისმიერი ინტერესების ადამიანისთვის გახდა და არა მარტო ბარათაშვილის მუზეუმი აღარ არის სივრცე, რომელიც მხოლოდ ბარათაშვილის პოეზიის მოყვარულებისთვის არის. ბარათაშვილის მუზეუმში ყველა მეორე ორ შაბათს ჩვენ გვაქვს ესეთი საჯარო ლექციის ციკლი, რომელსაც ქვე მოგზაურის დღიურები, სადაც ადამიანები ყვებიან თავენ მნიშვნელოვან სამოგზაურო გამოცდილებებს, უყვებიან სხვა ადამიანებს და იმ განსაკუთრებულ გვაქვს ასევე არ-თერაპია ესეთი მიმართულება. ამიტომ სულაც არ არის ძალიან ხშირად არ არიან ადამიანები, მსმენელები და მომსმენელები არ არიან ის ადამიანები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ბარათაშვილის სიყვარულით მოდიან მუზეუმში. ამიტომ ეს იყო ერთ-ერთი პირველი მცდელობა, რის მიხედვითაც დავიწყეთ ფართოდ გახსნა პარებების. მეორე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი იყო, რომ მუზეუმები გახდეს არა საშიში სივრცეები, არა საფრთხილო სივრცეები, საშიში ყველანაირი დადებითი კონტექსტით იგულისხმება, რადგან შეიძლება თუ არა მუზეუმში ხმამაღლა სიცილი და შეიძლება ბავშვებს აქვთ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი ყოფილა, ეხლა მე ძალიან ბევრი წელი სხვადასხვა მუზეუმიდან მოვდივარ, ყოფილა ხოლმე, რომ არ შეეხოთ. ოღონ უფრო მნიშვნელოვანი აუხსნათ, რატომ არ უნდა შეეხონ, ვიდრე აგზალოთ რატომ არ შეეხონ. ამიტომ ჩვენ გვაქვს ესეთი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, როგორიც არის საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც ნებისმიერი დაინტერესებული ასაკის ადამიანისთვის შეიძლება იყოს საინტერესო და ეს არ ეხება ამ თუ იმ ადამიანის ბიოგრაფიულ ცნობებს. მაგალითად, ჩვენ გვაქვს ესეთი სხვადასხვა ტიპის სათაურის 30 საგანმანათლებლო პროგრამა მოქმედებს თბილისის მუზეუმების გაერთიანების სხვადასხვა მუზეუმში, მათ შორის საგანმანათლებლო ცენტრიც გვაქვს ესეთი დამოუკიდებელი სივრცე, სადაც თქვენ შეიძლება ნახოთ ესეთი პროგრამა, რომელსაც თქვენ მიწიდან ცამდე ან მოკლე ჩართვა, რომელიც ზუსტად იმ მიზნებს ემსახურება, რომ ეს არ იყოს პათეტიკური განაცხადი, რომ აუცილებლად უნდა, რა თქმა უნდა, უნდა გვიყვარდეს ილია ჭავჭავაძე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერი ასაკი, ძალიან მცირე ასაკიდან დავიწყოთ იმაზე ლაპარაკ. რეზა ფარია ფალიაშვილი არის ქართული კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა, მერაბ კოსტავა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, ჩვენი გუნდი, როდესაც საგანმანათლებლო სტრატეგიას ვაყალიბებდით, ფიქრობთ და გჯერა იმ გამოცდილებიდან, რაც ამ სამი წლის მანძილზე დაგროვდა, რომ ჯობია, რომ მცირე ასაკიდან დაიწყოს სმენელმა, ჩვენმა ვიზიტორმა, ჩვენმა დამთვალიერებმა იმაზე ფიქრი და იმის თვითონ გაანალიზება, რატო არის ესე და არა ის, რომ თაობიდან თაობაზე გადავიდეს ესე. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ამ შედეგს ნელ-ნელა ვახწევთ, იმიტომ რომ ყავს ძალიან საინტერესო პატარა მეგობართა ჯგუფი სკოლის მოსწავლეთა და ყავს დამეგობრებული სკოლებიც. ამიტომ ნებისმიერი და ანუ ყავს ნებისმიერი საგანმანათლებლო პროგრამა ხელმისაწვდომია როგორც ერთი ადამიანისთვის, ისე ჯგუფისთვის. ამიტომ მას განსაკუთრებული შეთანხმებები არ ჭირდება. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი ვებგვერდის საშუალებით პროგრამების ჩამონათვალი და ყველა პროგრამას აქვს განსაკუთრებული თავისი დღე და თავისი საათი. ამიტომ ერთი ადამიანიც მივა თუ ძალიან ბევრიც, დიდი ჯგუფით, ეს პროგრამა აუცილებლად იქნება და ეს არ არის პროგრამები, სადაც სწავლებაზე ორიენტირებული. ეს არის პროგრამები, სადაც ჩემეცნებაზეა და აქტივობაზე ორიენტირებული. ამიტომ ინტერაქტიულია. რა თქმა უნდა, ამიტომ როცა ვამბობ საგანმანათლებლო პროგრამა, ნიშნავს არ წერტ პირიქით. ასე გებია.
თან მესმის ერთის ხრივ რთულია ჯერ გარემო წარმომიდგენია ვიცი და მუზეუმები რომლებიც ძველი ანუ მეოცე საუკუნის ეპოქის არის დღეს იგივე გარემო რო შედიხარ ინტერიერით დიზაინით და ასე შემდეგ იმ სივრცით რაც არის ჯამში სრულიად შეუსაბამოა დღევანდელი თანამედროვე ადამიანის ინტერიერის აღქმის თვალსაზრისით. თუ კარგად იმუშავებს დიზაინერი, შეიძლება რეტრო სტილში გასაღდეს კიდევაც ზოგიერთი ობიექტი, თუმცა იქაც კი თუ არ ჩაატარე რაღაც სამუშაო ამ თვალსაზრისით, ამ შედეგსაც ვერ მიაღწევ. ამიტომ ამდენად ეს ყველაფერი დაკავშირებულია თანხებთან, ეს ყველაფერი დაკავშირებულია სტორ მენეჯმენტთან. ამ ხრივ როგორ გაქვთ საქმე? ჩვენ დაახლოებით 3-4 წუთი გრჩება და თუ ანუ კითხვა მიმყავს საით თუ რამდენად მარტივად გამოგდით ის ამბავი რომ ეს მემორიალური მუზეუმები რომლებიც მესმის იქ ინფრასტრუქტურული პრობლემაც იქნება ცალკე მით უმეტეს თუ სახლი შენობა ძველია აი ამ ყველაფრის თვის თავის მომმა მით უმეტეს რომ სახელმწიფო ბიუჯეტზეა როგორ რამდენად ადვილად გიხერხდებათ და რომ ეს ტრანსფორმაცია გამოგდით არ შევაფასებ რომ რამდენად კარგად ან რამდენად ადვილად გამოდის ეს ყველაფერი მე ჩამოვთვლი შედეგებს რაც ამ 3 წლის მანძილზე მივიღეთ თბილისის მუზეუმების გაერთიანების დაარსების შემდეგ მოხდა ვახტანგ ჭაბუკიანის პირველი პროექტი იყო ვახტანგ ჭაბუკიანის მემორიალური მუზეუმის სრული რეაბილიტაცია შეიცვალა საგამოფენო სივრცეები ინფრასტრუქტურა მიუხედავად იმისა რომ ეს არის შენობა ძეგლი და სივრცე არის მემორიალური სადაც ვახტანგ ჭაბუკიანი გარდაცვალებამდე ცხოვრობდა რაც კი შესაძლებელი იყო ხელმისაწვდომობა ნებისმიერი შეზღუდული პირისთვის აქ მოხერხდა თუმცა მე ვაღიარებ რომ პანდუსის გაკეთება აქ არ გამოვიდა მაგრამ ჩვენ გვაქვს სხვა მუზეუმები სადაც სრულად ხელმისაწვდომია მაგალითად მეორე ყველაზე დიდი პროექტი ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური მუზეუმი როგორც ძეგლი რეაბილიტირდა სრულად შენარჩუნდა ავთენტური მასალა რაც იყო შემორჩენილი და მხოლოდ მოგონებების მიხედვით აღდგა თუმცა მას დაემარტა თანამედროვე მულტიმედიური ინფრასტრუქტურა რომელიც მულტიმედიური გამოფენით შეიცვალა და რაც თანამედროვე ტიპის გამოფენა ბარათაშვილის მუზეუმში, სადაც მემორიალურ და კულტურული მემკვიდრეობის ნივთებთან ერთად არის სრულად ახალი ტექნოლოგიით შექმნილი ექსპოზიცია და გამოფენა. მესამე ერთ-ერთი ერთ-ერთი ახალი და უახლესი პროექტი ეს არის, რომ სულ რამდენიმე დღის წინ დამთავრდა გალაქტიონ ტაბიძის მემორიალური მუზეუმის რეაბილიტაციის პროცესი და ვემზადებით საექსპოზიციო ნაწილისთვის. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა კოტე და სოსო წერეთლების მემორიალური სრული ინფრასტრუქტურულ პროექტს. ეს არ არის მხოლოდ სარემონტო სამუშაოების, ეს გამაგრებითი სამუშაოები, სახურავი, წყალთან დაკავშირებული, ელექტროობასთან დაკავშირებული, ყველაფერთან დაკავშირებული და თან გავითვალისწინოთ, რომ ეს არის მემორიალური სივრცეები ერთის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, სამუზეუმო ობიექტები და სრულიად სხვა პრინციპით ხდება ინფრასტრუქტურის მოწყობა ამ ობიექტებში. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მასშტაბური პროექტი ეს არის ახალი თბილისის პროგრამის ფარგლებში თბილისის მერიის დაფინანსებით პროექტი რომელიც არის ჯავახიშვილის 7 ნომერში მდებარე ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი თბილისში შენობა ნაგებობა რომელიც ჩვენამდე ამოღწეული თბილისის განვითარების ფონდთან ერთად მიმდინარეობდა რეაბილიტაციის და სრული სარემონტო სამუშაოების პროცესი და ეს არ იყო მხოლოდ ესეთი ეს იყო ძეგლთან დაკავშირებული სრულად ავთენტური პროცესი მთლიანად ჩვენ გვაქვს ის ბედნიერება რომ გქონდეს პირველადი პროექტი როგორი იყო ასევე გვაქვს უამრავი მოგონება ილია ჭავჭავაძის ეპოქისეული ადამიანების მოგონებები და ამიტომ ისიც კი ვიცით როგორი ფარდებია კიდე მიუხედავად რომ არ არსებობს ფოტო მასალა მოგონებების მიხედვით და ძალიან ბევრი საინტერესო რამე გველის ჩვენ როდესაც რეაბილიტაციის პროცესი თითქმის დასრულდა მთლიანად დასრულდა სამუშაოები ახლა მიმდინარეობს უკვე
ჰიდა ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის მცირედენები, ელექტროობა და ასე შემდეგ და ჩვენ გადავდივართ ყველაზე მთავარ დასკვნის ნაწილზე, რაც არის ექსპოზიციების ნაწილი, თუმცა ასევე თქვენს მენელს მინდა უთხრა, რომ ისევ და ისევ ძალიან დიდი ხელშეწყობით ჩვენ შევძელით და მოახერხეთ მემორიალური ავეჯის შესყიდვა, რომელიც სხვადასხვა კერძო პირთან იყო გაფანტული და ძალიან ამაყად შეიძლება ვიცოდით, იცოდნენ ადამიანები, რომელიც ბევრი წელი ილია ჭავჭავაძის პერიოდს იკვლევენ და ალბათ მზია ნადირაძე, რომელიც არის ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმის უცვლელი დირექტორი 1942 წელია უკვე ალბათ, ის არის სრულიად შეუცვლელი განძი ინფორმაცია, არა მარტო როგორც კადრი, არამედ ინფორმაციული რესურსია ძალიან დიდი, ამიტომ ვიცოდით სადაც იყო და ძალიან დიდი ბედნიერება რომ წლის ბოლომდე მოხერხდება თუ იმ წლის დასაწყისში. იცით რა, პირველი ეტაპი ალბათ დასრულდება წლის ბოლომდე და უკვე ესეთი ძალიან დიდია, ეს არის პატარა სახმოზაომი, ეს არის 3000 კვადრატამდე. მნიშვნელოვანია ისტორიულ ნაწილშია და მნიშვნელოვანია ის, რომ ამ შენობაში აღსდგა ავთენტური ოთახები, როგორიც არის პირველად მოუწევს ილია ჭავჭავაძის ამსახლიდან წასვლის შემდეგ დამთვალიერებელს და არსებობს მეხსიერება, რომ ვინმე ახსოვდეს როგორი იყო, თუმცა ჩაშენებულ კედლებში აღმოჩნდა მოხატულობები, რომელიც მთლიანად აღუადგინეს და ამსახლსაც ესეთი ძალიან გრძელი და მნიშვნელოვანი ისტორია ჰქონდა საბჭოთა პერიოდში. ჩვენ ამ სახლზე, ამ მუზეუმზე და ამ სივრცეზე, როგორც თბილისის მუზეუმების გაერთიანების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჰაბზე დარწმუნებული ვარ, მოგვიანებითაც აუცილებლად ვისაუბრებთ მინიმუმ იმ პერიოდში, როდესაც მისი გახსნა მოახლოვდება ან პრეზენტაციაში მივიღებთ მონაწილეობას გახსნის ცერემონიალში. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოვრძანდით ჩვენი დიალოგისტის გამოყოფილი საეთერო დრო მიუახლოვდა დასასრულს. წარმატებებს გისურვებ, რადიოსმენელს კი კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ მიმდინარეობს კონფერენცია ხვალ დასრულდება სახელწოდებით საქართველო და მე-20 საუკუნე. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში მას მიზლოდი თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალურ დირექტორს ნინო სანადირაძეს და მასთან დიალოგი, რა თქმა უნდა, განთავსებულია რადიო ემედის Facebook გვერდზე, შეგიძლია ნებისმიერ დროს შეხვიდეთ, მოისმინოთ. მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. სპორტის სიახლეებს მოისმენთ, შემდეგ კი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში.